რაცმა მარტო იმიტომ უნდა იცოცხლოს, რომ ეს სილამაზე ნახოს თქვენი სახით. ჩვენ ვერაფერს ვერ დაგუშავებს კორონა და ეპიდემია. ჩვენი მთავარი მტერია ბიძინა ივანიშვილი, რომელიც უნდა მოიცილოთ. დიდი ილია ამბობდა: ჩემო ლამაზებო და ძვირფასებო, თავისუფლების შოვნაი ჯობს აშოვნელს ყველასა. დღეს დიდი ილიას დაბადების დღეა და ხედავთ რა დამთხოვა გამოვიდა თავისუფლებისათვის ქართველი ერი მოედანზია და ის თავისუფლებას აუცილებლად მოიპოვებს, იმიტომ რომ ის იმსახურებს ამას, იმიტომ რომ თქვენაირებია, თქვენ გვანან, თქვენაირი უკან დაუხევლებია, თქვენაირი პატრიოტებია და თავგანწირულებია ჩვენი ხალხი. ვინც აქ არ არის დღეს, ისაც აქ არის, ისაც ჩვენთან არის. გუშინ ამერიკელმა ხალხმა ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო და თქვა, რომ ოლიგარქიის ადგილი პოლიტიკაში არ არის. ეს ისტორიული გადაწყვეტილება ჩვენ მისაღები გვაქვს ამ დღეებში და ოლიგარქია, თანაც რუსული, უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ. მოგესენებათ, ადამიანის უფლებათა ცნობილი დეკლარაცია საფრანგეთისა ადამიანის წყალშია ჩასმული. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა მოიცილა მონობის წყავი სამუდამოდ. ჩვენი თავისუფლება ივანიშვილის პოლიტიკურ წყალში უნდა ჩავსვათ, რათა არასოდეს არ მოხდეს ამ მარაზმის დაბრუნება. საქართველო ძალიან დიდია, ძალიან ამაღლებულია, ძალიან გაბრწყინებულია და ღმერთისგან დალოცვილია და ამიტომ არ შეიძლება მას მართავდნენ ივანიშვილები, თალაკვაძეები, კობახიძეები, დინარაძეები, რომლებიც როცა ქვეყანას დააქცევენ, დებატებზე კი არ მოდიან ჩვენთან, უშიშრობაში გარბიან საჩივრებით, რომ დაიჭირეთ პოლიტიკური მოწინააღმდეგეებიო. ძალიან მალე ვნახავთ, ვინ ვის დაიჭერს. დაწყებულია ძალიან დიდი ბრძოლა ეროვნული თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის და ეს ბრძოლა აი დღეს დაიწყო და თქვენ ხართ ამ ბრძოლის გმირები. ოთხმოცდაცხრა წლის 9 აპრილს აი აქ მეგობრებო, ქართული პოლიცია, მაშინდელი მილიცია თავისუფლებისათვის გამოსულ ადამიანებს ზედ გადაეფარა და უზარმაზარი მსხვერპლისგან გადავრჩით. პოლიცია გადაეფარა მაშინდელი. მე მინდა მოუწოდო ჩვენს ძალოვნებს, ჩვენს პოლიციას, დაყარეთ ეგ მუნდირები ამ სამართლიანი ხელისუფლების ფეხებთან და შემოერთდით ხალხს. ჩვენ ვერ ავიტანთ მეტ შიმშილს, მეტ სიღატაკეს, მეტ ტყუილს, მეტ ძარცვას, ქვეყნის დაცლას, მომავლის გაურკვევლობას, თავლაფის დასხმას, შეურაცხყოფას, ძალადობას და ყველაფერ ამაზე უკვე დღეს იწყება განაჩენის დაწერა. მეგობრებო, ძალიან ბევრი რამე მინდა გითხრათ. ძალიან ბევრი რამ ამაღლებული, ვაჟკაცური, გმირული, ის რაც თქვენ გიკავშირდებათ, მაგრამ აქ ეხლა არანაკლები და უფრო მეტი ორატორები და ლიდერებია და მე მინდა საქართველოს გაერთიანება დავლოცო. ჩვენ გავერთიანდით საერთო ტრის წინააღმდეგ.
ვართ, ხალხი ერთად ვართ, ერი და ბერი განუყოფელი გახდა და ღირდა ცხოვრება ამ ისტორიული დღისთვის. ილიათი დავიწყებ და ილიათი დავაგვირგვინებ. ღმერთო, ეს ხმა ტკბილი გამაგონე ჩემს მამულში, აი ეს ხმა უკვე თქვენი ხმა ესმის თან სოფლიოს. გაგიმარჯოთ, გაუმარჯოს ჩვენს სამშობლოს, მის დიდებას, მის ძლიერებას. გეხვევით, ყოცნით ყველას.